როდესაც კენჭისყრები დასრულებული არ არის, პრეზიდენტის გამოსვლა და შეფასება კენჭისყრების შედეგების მიმაჩნია, რომ ეს არის ზეწოლა სასამართლო ხელისუფლებაზე და მე მინდა კიდევ ერთ გარემოებას გაუსვა ხაზი. როდესაც 2013 წელს მიამირჩიეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივნად, მაშინაც ჰქონდა განხილული გირგვლიანის საქმე. Машин президентс ასევე ეკავა ძალზედ მნიშვნელოვანი თანამდებობა. Თუმცა არც მას და არც სხვას არ დახსენებია აგრესიული საქმე და არავის არ გამოუხატავს ძაფრი პროტესტი იმასთან დაკავშირებით, რომ ლევან ბურუსიძე არჩეული იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დივნად.